სერიოზული პრობლემაა საფულის პერიოდში განსაკუთრებით. მანქანის ქვეშ შეფარებული ცხოველები, შინაური ცხოველები, რომელსაც ცხოველები ვერ ხედავენ და შესაბამისად გადაღებულია ხდება. ამ მდგომარეობა გვაქვს ამ კუთხით ზოგადად და რა რეკომენდაციები შევარდა იქ? კი ბატონო, საბედნიეროდ ასეთი შემთხვევები ხშირი ნამდვილად არის, მაგრამ არის რისკები ამ კუთხით, ამიტომ ყოველთვის მანქანის დაძვრამდე როდესაც დავთქვათ, სასურველია მცირე პაუზა, რამდენიმე წამიანიც, რომელიც საკმარისია იმისათვის, რომ ცხოველი მცირედი დაფრთხეს და გაერიდოს ავტომობილს. საუკეთესო შემთხვევაა, მაგალითად, თუ კი ავტომობილის ქვეშ საბურავებთან თვალის შევლებას მოახერხებთ, მაგრამ ყოველთვის ეს მარტივი ნამდვილად არ არის, ამიტომ საკმარისია სულ მცირედი დრო ავტომობილის დაქოქვიდან მის დაძვრამდე, რომ მაქსიმალურად შევამციროთ აღნიშნული რისკი. შევამციროთ თქვენ აღნიშნეთ და აღნიშნეთ ისე, რომ ესეთ ფაქტები ხშირი არ არის, თუმცა სოციალურ ქსელებში იწერება ამის შესახებ და ფოტოებიც კი ედება, რომ არის ესეთი შემთხვევები. არის, რა თქმა უნდა არის, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არ არის ამას არ აქვს მასობრივი ხასიათი, ეს არის საკმაოდ იშვიათი და ცხოველები როგორც კი ავტომობილის ძრავის ჩართვა ხდება, მაშინვე ცდილობენ რომ თავი გაარიდონ ხმაურს და საფრთხეს, რომელსაც შეიძლება გრძნობენ ამ კუთხით და ამიტომ ყველაზე საუკეთესო გამოსავალი არის ავტომობილის ქვეშ დათვალიერება, მაგრამ თუ ამის საშუალება არ გვაქვს, უბრალოდ რამდენიმე წამი სანამ დავძრავთ ავტომობილს, უბრალოდ ძრავი ქონდეს ჩართულ მდგომარეობაში. ეს არის კარგი გამოსავალი. ასევე სიცხესთან დაკავშირებით ძალიან კარგია რომ ეს საკითხი წამოჭერით. ძალიან სერიოზული პრობლემა და რისკები შეიძლება იყოს ავტომობილში ჩვენი 4 ფეხას დატოვება. როდესაც შეიძლება გადავდივართ სულ 5 წუთით ან 2 წუთით აფთიაქში ან მაღაზიაში, მაგრამ შეიძლება რომ გაგრძელდეს რამდენიმე წუთი და აი აქ ჩვენ გვაქვს საკმაოდ სერიოზული რისკები, ცხოველები შეიძლება მოყვეს ძალიან სერიოზული ფატალური შედეგები და ცხოველის დაღუპვა, იმიტომ რომ სულ რამდენიმე წუთში შეიძლება 15 გრადუსით გაიზარდოს ან უფრო მეტი ავტომობილში ტემპერატურა, მაშინ როდესაც დაძრული ავტომობილი და კონდიციონერი ჩართული ავტომობილი შეიძლება პრობლემა არ იყოს, მაგრამ მზის ქვეშ გაჩერებული ავტომობილში, დახურულ ავტომობილში მდგომარეობა ძალიან მალე ხდება გაუსაძლისი და მინდა ვთხოვო, მოუწოდო ყველას, რომ არ დავტოვოთ როგორც პატარა მცირეწლოვანი ბავშვი, ასევე ჩვენი 4 ხა მეგობარიც ავტომობილში ცხელ ამინდებში. აი თქვენ ორივე შემთხვევას რასაც ვისაუბრეთ, კატების შემთხვევები უფრო თუ ძაღლებთან დაკავშირებით? უფრო მეტად შეიძლება კატები იყოს, მაგრამ ორივე, ანუ მცირე ზომის ძაღლები შედიან ხოლმე ავტომობილის ქვეშ, დილში აფარებენ ხოლმე თავს სიცხის დროს. არ ვერ ვიტყვით რომ გახშირებულია, უბრალოდ ასეთი რისკები ყოველთვის არის და იყო და იქნება, მაგრამ სასურველია ამისგან თავი დავესკვიოთ. მაშინ დავტოვოთ შეკითხვა, მაშინ ფეთქავ საკრებულოს ფორმაზე, სადაც მე ვიყავი ეთიკის დაახლოებით და საკრებულოს წერებთან ფეთქონდა საუბარი, უბრალოდ ამ პატრონ ძაღლებთან დაკავშირებით და მაშინ განაცხადეთ, რომ მომრავდა და მოშიდა უპატრონ ძაღლების სხვადასხვა ლოკაციებზე. და ეს შემოედინება თუნდაც ზოგიერთი ძაღლი აზერბაიჯანიდან და კახეთიდან და ასე შემდეგ თბილისის საუბარი გონებოდა. და ამ მდგომარეობა მას გადიავალთ ეს და არის თუ ასე გაშოვითარება ამ მოგახსენეთ, აზერბაიჯანიდან თბილისში არ შემოდის, უბრალოდ აზერბაიჯანი საქართველოში შემოდის, რომელიც შემდეგ ხადე გადანაწილებას ახდენს სხვა ტერიტორიებზე. მოგახსენებთ, რომ ცხოველებს აქვთ ეგრეთ წოდებული მიგრაციის კანონი, მოქმედებენ ისინი მიგრაციის კანონით, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი ჩვენ რომელიმე 4 ფეხას სხვა ტერიტორიაზე გადავიყვანთ, იმ თავისუფალ ტერიტორიას მაშინვე დაიკავებს სხვა. იმიტომ რომ იქამდე ის იცავდა ტერიტორიას, ცხოველებს აქვთ თავისი გავლენის ჭარებში გავლენის სფერო, გავლენის ტერიტორია, სადაც ისინი აკონტროლებენ და არ უშვებენ სხვა ცხოველს. ამიტომ ჩვენ პრობლემის მოგვარება თუ გინახს ელოდიან პერსპექტივაში, ამისთვის ჩვენ უნდა დავიწყოთ საქართველოს მასშტაბით ცხოველთა სტერილიზაცია, კასტრაციის პროგრამები და გამრავლების კონტროლი. გამრავლების კონტროლი და ამის ლიცენზირება არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ვიცით რომ საკმაოდ რთული და ცუდი მდგომარეობა ჯიშების შენახვის მხრივ და ასევე ვიცით რომ აკრძალულია მეტისების გამრავლება. მაგრამ სამწუხაროდ პატრონები ვერ ითავისებენ იმას თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ცხოველის სტერილიზაცია, კასტრაციას. ეს არის ძალიან სერიოზული ინსტრუმენტი ცხოველის ხასიათის ნაწილობრივ შეცვლის, დადებითი მიმართულებით და ჯანმრთელობის გაუმჯობესების მხრივ. სტერილიზაცია, კასტრაციის ოპერაციის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვნად მცირდება რისკები სხვადასხვა სიმსივნური დაავადებებისა. საშვილოსნოს, პროსტატის, საკვერცხების, დათესვეჯირკვლების და სხვა მიმართულებით სიმსივნური დაავადებების რისკები მცირდება, ცხოველი ხდება უფრო ჯანმრთელი და სიცოცხლის ხანგრძლივობა იზრდება დაახლოებით 2-დან 4 წლამდე. ანუ თუ ჩვენ არ ვართ მომშენებელი,
და არ გვინდა აქედან ცხოველიდან ბიზნესის კეთება, ამისთვის ასეთ შემთხვევაში ძალიან სწორი იქნება თუ ჩვენ გავაკეთებთ თუ ჩვენ ცხოველს ჩაუტარებთ სტერილიზაცია კასტრაციის ოპერაციას, რაც უფრო დიდხანს ვთქვათ შეგვინახავს ჩვენ ცხოველს და უფრო ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში იქნება ის ჩვენს გვერდით. ამასთან ერთად ეს გადაჭრის პრობლემას ცხოველთა რაოდენობისა, რომელიც არის ნამდვილად ძალიან დიდი, უკონტროლო, არ ვიტყვი რომ რაიმე საგანგაშრობათა მდგომარეობა დაახლოებით იგივეა შეიძლება რაც იყო 3-4 წლის წინ და ამ ხრივ რაოდენობა არსებითად არ იცვლება, თუმცა როგორც უკვე აღვნიშნე, თუ კი თბილისში კეთდება სისტემატიურად სტერილიზაცია კასტრაციის ოპერაციები, მაგრამ თბილისის მეზობელი რეგიონები იგივეს არ აკეთებენ, როგორც კი თბილისში შემცირდება ცხოველთა რაოდენობა, ეს მაშინვე მკისრად გამოიწვევს ცხოველების შემოდინებას, როგორც ქვემო ქართლის, ასევე კახეთის, ასევე ცხეთამთიანეთის მხრიდან და რაოდენობა ცხადია დაახლოებით იგივე გახდება. ან შეიძლება ოდნავ მეტი, ოდნავ ნაკლები, მაგრამ არსებითად არ შეიცვლება, იმიტომ რომ ცხოველთა რაოდენობა კონტროლდება საკვების რაოდენობით, ხო? თუ საკვების რაოდენობა არის საკმარისი 1000 ცხოველისთვის, მაშინ იქ აუცილებლად დაახლოებით 1000 ცხოველი იქნება. ხო, კანონზე საუბრობთ, თქვენ და კანონში იგივე ცვლილებების შექმნა, თქვა, იგივე საერთო თომას მოგისმენთ. კი ბატონო. კი ბატონო, იგეგმება პარლამენტში ამჟამადაც მიმდინარეობს კანონპროექტის განხილვა და მუშაობთ შინაური ბინადარი ცხოველების შესახებ კანონზე, რომელშიც იგულისხმება, რომელშიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა ჩაიდოს გამრავლების კონტროლი, ანუ ადამიანმა, რომელსაც უნდა ცხოველის მოშენება და გამრავლება, აუცილებლად ამისთვის საჭირო სპეციალური ნებართვა და ლიცენზია, რომელიც ელვადიან პერსპექტივაში მოგცემს იმ მდგომარეობას, რაც გვინდა, ეს არის ცხოველთა მიუსაფარი ცხოველების რაოდენობის შემცირება, ჰუმანური მეთოდებით, მათი სტერილიზაცია, კასტრაციით, გამრავლების უნარის შეზღუდვა და ასევე სხვა ცხოველების გამრავლების გაკონტროლებაც. ეს იქნება მიუსაფარი თუ პატრონიანი. და პატრონიანებსაც მე აუცილებლად მოუწოდებ, რომ გაასტერილონ თავიანთი ცხოველი, მაშინაც კი მაშინ თუ კი ისინი არ აპირებენ მომშენებლობას და ამით ბიზნესის კეთებას. და ეს მათ საშუალებას მისცემს, რომ დაახლოებით 2-დან 4 წლამდე უფრო დიდხანს ყავდეს თავიანთი ცხოველი და უფრო დიდხანს იცოცხლოს მათმა ცხოველმა. ანუ ეს საკანონმდებლო ცვლილება და კანონი, რომელსაც მივიღებთ, საშუალებას მოგცემს, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად შემცირდეს ცხოველთა რაოდენობა და გამრავლება. ასევე ამასთან ერთად მნიშვნელოვანია, რომ რეგიონებში დაიწყოს სტერილიზაცია კასტრაციის აქტიური პროგრამები, რომელზეც მუშაობს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რეგიონული განვითარების სამინისტრო, მაგრამ ამას დაჭირდება ცხადია დრო, ეს არის დაკავშირებული სერიოზულ ხარჯებთან, თბილისსაც კი, რომელიც რამდენიმეჯერ უსწრებს რეგიონებს, დაჭირდა სერიოზული დრო და რესურსები იმისთვის, რომ ეს საკითხი დაეძრა და დაახლოებით ისეთი პროფესიონალები მივიღო ჩვენთან სტერილიზაცია კასტრაციის კუთხით, როგორც ჩვენ ახლა გვყავს, რომელსაც თითოეულს დაახლოებით 2-დან 3000-4000-მდე ოპერაცია აქვს ჩანატარები და არიან საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სპეციალისტები ამ კუთხით. და აი აქ მე ვთვლი, რომ მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლებაც არის იქნება ერთ-ერთი მთავარი იარაღი ამ პრობლემის მოგვარებისთვის, მაგრამ არამს და არამს უბნების დაცლა ცხოველებიდან. ეს არანაირ შედეგს არ გამოიღებს და ეს არ იქნება სწორი. ჩვენ პირიქით უნდა ვეცადოთ, რომ თუ კი დავინახავთ უბანში უბირკო ცხოველს, დავრეკოთ 112-ში, თუ თბილისია საუბარი, გამოვიძახოთ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო და უზრუნველყოთ ამ ცხოველების გასტერილება, ცოფსი აცრა და ისე უბანში დაბრუნება იმისთვის, რომ იქ მისი ადგილი არ დაიკავოს სხვა ცხოველმა, რომელიც არ იქნება გასტერილებული და არ იქნება ცოფსი აცრილი. ამიტომ უნდა შევხედოთ ამას ელვადიან პერსპექტივაში და თუ კი მთლიანად ქვეყნის მოსახლეობა და ცხოველთა მეპატრონეები, რომელიც საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს ქმნიან ხოლმე, იმიტომ რომ არ ახდენენ ცხოველის რეგისტრაციას, ძალიან ხშირად არ ცრიან საკუთარ ცხოველს და არ ცდილობენ მათი ხასიათის კორექტირებას, თუ კი ეს საჭიროა და თუნდაც იგივე დაკბენებიც კი ბევრად მეტია პატრონიანი ცხოველებისგან, ვიდრე მიუსაფარი ცხოველებისგან, რომლებიც სამწუხაროდ აგრესია საკმაოდ დიდია. თანამედროვეულად თუ კი ჩვენ დავინახავთ თბილისში ცხოველების ხროვას, ეს არის მიუღებელი ჩვენთვის. ჩვენ ხროვას აუცილებლად დავშლით, ამას გავაკეთებთ ჰუმანური მეთოდებით, არამს და არამს ეს არ იქნება რაღაც ისეთი არაჰუმანური მეთოდებით, როგორც შეიძლება ეს ადრე 90-იანებში ხდებოდა და ამის შესახებ ეჭვები არსებობდა. ჩვენ ამ ცხოველებს გავასტერილებთ
და დავაბრუნებთ ისევ დაახლოებით იმავე უბანში, მაგრამ თუ სადმე რაიმე კონკრეტულ წერტილში, ეს იქნება კონკრეტული მეტრო თუ სხვა ესეთი ტერიტორია, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი გადაადგილდება, არსებობს ხროვა, მაშინ ამ ხროვას აუცილებლად გავაცალკევებთ ჩვენ.